გერმანიდან გვერთვება მუსიკოსი ნათია ჭიჭინაძე იგივე ქრიმს. ცოტა ხნის წინ მაყურებელმა იხილა ვიდეო რგოლი და მოისმინა სიმღერა Need to Talk, საუბარია საჭირო და ნამდვილად ღირს საუბარი ამ ნამუშევარზე და მივესალმებით ნათიას. გამარჯობა. ნათია, მოგვიყევი აბა Need to Talk. რაზეა საუბარი საჭირო? რა იყო ინსპირაცია სიმღერის შექმნის და შემდგომ უკვე ვიდეო რგოლზე ვისაუბრეთ? Პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მეორე ის რომ მე ვერ გხედავთ და შეიძლება რაღაც არ ვიცი დააჭიროთ, მეტყვი ცოტა ისეთი არის აბსტრაქციაში ვსაუბრობ. მინდა გითხრა ნათია რომ ვერ დაგვინახავს სამწუხაროდ. იმიტომ რომ მარტო ჩემთავს ხედავ და ცოტა ცაური შეგზავა. არ მოგვიტკინე. შეიძლება ახალი კლიპის ინსპირაციაც იყოს ეს კონკრეტული. აუცილებლად იქნება. ნუ დავიწყებ იმით რომ შარშან ზაფხულში დავწერე ეს სიმღერა და ისე მოხდა რომ ჩემ სამეგობრო წრეში ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და გადავწყვიტეთ რომ რამე გაგვეკეთებინა არც ან კლიპი ან რამე ვიზუალაიზერი და სწორედ მაგ მომენტში, მაგ პერიოდში მომწერა აი გიორგი მეშველიანი, ვინც გადაიყო ამ კლიპმა ავი მუსაიფით არის ცნობილი. და ანუ რაღაც ძალიან უცებ ესეთი კონექშენი იყო იმის მხრიდანაც და ჩემი მხრიდანაც და ძალიან უცებ მეტრო პროდაქშენმა დააფინანსა ტექნიკა, ჩემმა ლეიბლმა დააფინანსა რაღაც სხვა ახალი ბატანა. Ну гарда визуальური ნაწილისა შინ უბრალოდ შინ არის ეს ვიზუალური ნაწილიც და აღნიშნეთ აუცილებლად და მე მახსოვს მე შეიძლება რომ ეს პირველ ნახეთ ეს კლიპი ორი ეს მქონდა ახფთოვანება რომ თვითონ ორი მომენტი იყო რაღაც განსაკუთრებული. ნათია, იცი ჩვენ მახსოვს რამდენი წლის წინ საუბრობდით Die for you, I am ნამუშევარზე და იქ აღნიშნეთ ის რომ სიმღერა და ვიზუალური გამოსახულება საოცარ სინთეზში მოდის ერთმანეთთან და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ შენ როგორც მუსიკოსმა შეიძლება რაღაც იგულისხმე და როდესაც ამას ვიზუალით სკანდირებს ეს ორმაგათ უფრო შთამბეჭდავია. მოგვიყევი ვინ არის ვიდეო რგოლების რეჟისორი და როგორ კარგად უგებთ ერთმანეს და როგორ ესმის მას შენი აი ამ პროცესზე გვიამბე. აი ამ შემთხვევაში ხა აქამდე თითქმის ყველა ჩემი კლიპი ბუბა ბებოშვილს ეკუთვნოდა და საქართველოსში რომ ბუბა გერმანიაში ცხოვრობს ვაიმარში და შესაბამისად ცოტა რთული არის დამენეჯმენტება რაღაც ეგეთი რაღაცების რომ ჩამოვიდეს და რაღაც გადავიღოთ და გავაკეთოთ და ეხა ეს კლიპი ცოტა ისე უცუბ დამჭირდა და ამიტომ არ გამოდიოდა ბუბასთან თანამშრომლობა ესე ინერტულად და ამიტომ გადაიღო გიორგი მეშველიანმა ეს კლიპი და ეთყობა კიდეც რომ საერთოდ სხვა ადამიანის ნამუშევარი არის, იმიტომ რომ რაღაც თავისი ხედვა საერთოდ განსხვავდება უბას ხედვისგან და რა მომეწონა თან ამ ექსპერიმენტის ჩატარებაც, იმიტომ რომ რაღაც ყოველთვის საინტერესოა რომ შენი პროდუქტი სხვა თვალიდანაც დაინახო და ამ შემთხვევაში მგონია რომ გაამართლა რა. თან არასდროს არ მქონია ეგეთი კლიპი რომ აი რაღაც ექშენი ხდებოდეს და რაღაც storyline-ი იყოს, იმიტომ რომ ეს კლიპი ცოტა ფილმივით არის, mini ფილმივით, იმიტომ რომ რაღაც ამ წყალტუბოს სანატორიუმში 2027 წელს რაღაც ხდება და ფუტურისტული შინაარსი ხო? ხო, ხო, აქვს და რაღაც მომეწონა თითქოს გარდასახვად საინტერესო იყო ამ დროში და ამ რეალობაში. ან ნათია, საინტერესო არის როგორ პოზიციონირებთ ქართულ მუსიკალურ ბაზარზე. მე კომპლიმენტად მინდა გითხრათ, რომ თქვენ ნამდვილად ამბობთ ახალ სიტყვას და განსაკუთრებით ეს არ ამარტო ტექსტის შინაარს, არამედ ვიზუალურ ნაწილსაც უკავშირდება. ის რაღაც ძირითადი გამოწვევები, რომელიც ქართულ ბაზარზე დაგვხვდათ, როცა თქვენ დაიწყეთ პოზიციონირება და შემდეგ უკვე განვითარების ის გზა, რომ მეულმაც ფაქტიურად დღეს თქვენ მიგიყვანათ იმ პროდუქტამდე, რომელზეც ვსაუბრობთ. რა ვიცი, სირთულეებს რაც შეეხება, მგონია რომ თუ არ ჩაო, ანუ სირთულეები ხო ყველგან არის განსაკუთრებით ამ სფეროში, როდესაც რაღაცას აკეთებ და ცოტა წარმატებას აღწევ, აუცილებლად ხდება აზრების ორად გაყოფა, რომ ვიღაცას ძალიან მოსწონს, ვიღაცა ნეიტრალური არის და ვიღაცას ძალიან არ მოსწონს და ეგ პირიქით კაი ნიშანი არის. თუმცა რაღაც მომენტებში რთული არის რაღაცების, რაღაცებთან გამკლავება. მაგრამ მაინც საინტერესოა, იმიტომ რომ მგონია რომ უფრო ცოცხალი ხდება პროცესი ეგ რა, უფრო მეტად რა თქმა უნდა დადებითი ფიდბექი მესმის. არ ვიცი, ჩემ გარშემო ყოველშემთხვევაში ეგრე არ ვიცი თქვენთან რა ხდება. კი, აბსოლუტურად ვიზიარებთ ნამდვილად თითქმის ყველა ვინც კი იცის თქვენ შესახებ და მოუსმენი ერთხმა ის. ამაკობს და აღთვანებული. ნათე, ჩვენ ვიცით რომ ლექციას მოგწყვიტეთ და დრო რო დაგვითმეთ ძალიან. არა, არ მომწყვიტეთ, იმიტომ რომ მე ჩემი დროით გამოვიანგარიშე და სადა მოვწყარო თქვენი დროი
მოდიცი ამოგვიყევი ვიცდობ გერმანიაში ხარ სადწავლობ რა ხდება გერმანიაში მოგვიყევი თქვენი ყოფის შესახებ ეხა ვარ ბერლინში და ვსწავლობ კატალისტი არის ესეთი უნივერსიტეტი აქ სადაც მუსიკა და სამსახიობოს არის როგორც პოზიციები ხო სამსახიობო სტატობას ეუფლები არა არა ვო სხვადასხვა ისინი არის და მოკლედი დიახ. და მე ვსწავლობ music production-ს ახლა. საგებია. თუმცა ბაკალავრზე ვარ, მგონია რომ ამ წელს რო დავამთავრებ, აღარ გავაგრძელებ სწავლას. ეგ არის ეგრევე გადაწყვეტილი ყოველ შემთხვევაში. და მე რა იქნება ნახოთ.